გამარჯობა, მე ვარ გიორგი. როგორც ხედავთ, დღეს ჩვენს გარშემო საკმაოდ ბევრი სმარტფონია და ვესწრები, რომ თქვენთვის საახალწო საჩუქრად საუკეთესო სმარტფონი აღარჩევინოთ. ჩვენ სიაში პირველი არის iPhone 14 Plus, რომელიც ფიქრობ, რომ ნამდვილად გაახარეს Apple-ის მომხმარებლებს, ვინაიდან გამოირჩევა თავისი კამერით, პროცესორით და ეკრანით. ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ trade-in პროგრამა მოქმედებს, რაც ფასდაკლებას ნიშნავს ძველი სმარტფონის ჩაბარების შემთხვევაში. Მოდით ოთახთ ჩვენი Apple smartphone-ი გადავდოთ და გადავიდეთ Android smartphone-ებზე. ჩვენი Z Flip 4, რომელიც თავისი ვიზუალით გამოირჩევა პირველ რიგში, რადგან ის არის კეცვადი, ძალიან პრემიალურად გამოიყურება და ძალიან კომპაქტური და მარტივი გამოსაყენებელია. ამ ყველაფერს ემატება მისი ფლაგმანური მონაცემები და ჩემი პირადი გამოსახედიდან მის ვიზუალს და კომპაქტურობას თუ გავითვალისწინებთ, მადილოსნებისთვის იდეალური არჩევანი იქნება საჩუქრად. როგორც iPhone 14 შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც მოქმედებს trade-in პროგრამა. Samsung-ის კეცვადი smartphone-ი ცოტახნით გვერდით გადავდოთ და გადავიდეთ ჩვენს OnePlus 10T-ზე, რომელიც ფიქრობ Android-ის ყველა მოყვარულს ძალიან მოეწონება, ვინაიდან გამოირჩევა მისი ვიზუალით, კამერითა და წარმადობით. ფიქრობ, რომ ნებისმიერი ტიპის ადამიანს, რომელიც Android-ს გამოიყენებს, ძალიან გაუხარდება ამ smartphone-ის ფონა. გადავიდეთ შემდეგ Android smartphone-ზე, ეს არის Xiaomi 12 Lite. თავის საფასო კატეგორიაში საკმაოდ ლამაზად გამოიყურება და კარგი კამერაც აქვს. ფიქრობ, რომ იმ ადამიანთათვის, რომელსაც კარგი კამერა და სიამოვნების მიღება სურთ smartphone-ის გამოყენებისას, კარგი ვარიანტი იქნებოდა საჩუქრად Xiaomi 12 Lite. შემდეგი არის ყველაზე გაყიდვადი და მოთხოვნადი smartphone-ი Samsung-ისგან, ეს არის A53 ბიუჯეტურ ფასში, რომელიც პირდაპირი კონკურენტი არის ფიქრობ Xiaomi 12 Lite-ის. საკმაოდ კარგი აწყობის ხარისხი გვაქვს, 4G კამერა, ძალიან კარგი ეკრანი ფერების კალიბრაციითა და გამოსახულებით. ფიქრობ, რომ Samsung-ის მომხმარებელს ნამდვილად გაახარებს ეს smartphone-ი საჩუქრად. შემდეგი Android smartphone-ი არის Realme C35, რომელიც არის ყველაზე ბიუჯეტური ჩვენთან წარმოდგენილ smartphone-ებს შორის. მიუხედავად ამისა, 50-მეგაპიქსელიანი კამერა გვაქვს, 8-ბირთვიანი ჩიპსეტი და უზარმაზარი ეკრანი. ფიქრობ, იმ ადამიანთათვის არის, რომლებსაც Android-ის ყველა ფუნქცია სჭირდება საკმაოდ დაბალ ფასად. საბოლოოდ კი შეგვიძლია ვისაუბროთ Red Magic 7-ზე, gaming smartphone-ზე, რომელსაც ნამდვილად გააჩნია gaming შესაძლებლობები. Snapdragon-ის მერვე თაობის ჩიპსეტი, საკმაოდ კარგი კამერა და 165 Hz-იანი განახლების სიხშირის მქონე ეკრანი. ეს ყველაფერი მთლიანობაში ნამდვილად არის გეიმერების ოცნება და ნებისმიერ გეიმერს გაახარებს ამ smartphone-ის ქონა. მაქსიმალურად მოკლედ მოგიყევით თუ რომელი smartphone-ი უნდა შეაჩიოთ საახალწო საჩუქრად. თუ სრული მონაცემები და დეტალები განიცდით ამ smartphone-ების შეგიძლიათ რომ ვიდეოს ქვემოთ აღწერაში გმულს ეწვიოთ და ყველაფერს გაიგებთ დეტალურად ამ smartphone-ების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის მრავალ ახალ წელს და მრავალ ახალ ტექნიკას.